მახათას მთაზე ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის ტერიტორიაზე გამწვანების აქცია გაიმართა. აქციაში მონაწილეობა საზოგადოებისთვის ცნობილმა პირებმა, ტაძრის არქიტექტორებმა და სინოდის წევრებმა მიიღეს. ფონდმა გაამწვანე საქართველო ტერიტორიაზე 1500 ნერგი დარგო. გამწვანების შემდგომი აქცია გაზაფხულზე გაიმართება. ეს დასაწყისი იმ დიდი პროცესისა, რომელიც ჩვენ ყველას წინ გველოდება, საქართველოს გამწვანება, რომელიც ძალზე მნიშვნელოვანია არა დღეისათვის, არამედ მომავლისათვის. მე პირადად პირველად დავრგეხე ჩემ და სამარცხვინოთ ალბათ და ალბათ ამოვაკითხავ და ვნახავ კიდეც როგორ გაიზრდება, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ამაღელვებელია ეს მახათას მთის მიმდებარე ტერიტორია მწვანდება. საოცარი ქმედებაა დღეს აქცია, რა ვიცი რა ქვია მას სახელი. არაჩვეულებრივია და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მე მერგო ეს ბედნიერება წილად. ძალიან დიდი პატივია და მუდმივად რაღაც მემახსოვრება და ამაყი ვიქნები, რომ ჩემი ხე აქ არის დადგმული. სულ მალე ჩვენი სტუდენტები ჩაერთვებიან, იმიტომ რომ აქ უნდა იყოს შესანიშნავი ხეივანი გაშენებული, საერთოდ ხის დარგვა ერთ-ერთი კეთილშობილური საქმეა, განსაკუთრებით ასეთ ადგილას.